დღეს სოფიკო ჭიაურელი 76 წლის გახდებოდა. მსახიობის დაბადების დღეს მეგობრები, ოჯახის წევრები და საზოგადოების წარმომადგენლები თეატრის, კინოს, მუსიკის და ქორეოგრაფიის მუზეუმში აღნიშნავენ. ხელოვნების სასახლეში იმყოფება ლიზა ციკლაური, რომელიც პირდაპირ ეთერში ჩაგორთვება. ლიზა, გისმენთ. სოფიკო ჭიაურელს გენიალურ ქართველ მსახიობს დღეს 76 წელი შეუსრულდებოდა. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის მუზეუმმა რამდენიმე ღონისძიებას უმასპინძლა. აქ იმყოფებოდნენ როგორც მსახიობის მეგობრები, ოჯახის წევრები და შემოქმედების თაყვანის ცემლები, ასევე საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი მეუღლესთან ერთად და საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი. საღამო გაიხსნა ფოტოგამოფენით, ეს არის ექსპოზიცია, სადაც სიმბოლურად წარმოდგენილი იყო 76 ფოტოსურათი, რომელიც სოფიკო ჭიაურელის შემოქმედებას ასახავს. გაიხსნა ასევე უკვდავთა ბაღში ბარელიეფი, ეს არის პირველი ბარელიეფი უკვდავთა ბაღში და მისი ნახვა მუზეუმში მოსულ ყველა დამთვალიერებელს შეეძლება. სანამ პირში სული მიდგას, აი ის დღეები და ის წლები მის გვერდით რო ვიდე, არასოდეს არ დავალიცხდება. სოფიკო იყო განუმეორებელი. ეს იყო შეთავაზება, მუზეუმის კონცეფცია, რომ 76 მისი ფოტო ცხოვრებიდან, თეატრიდან, კინოდან შეხვედრები გამოეფინა, იმიტომ რომ გახდა სოფიკო 76 წლის დღეს გახდებოდა. და აი თეატრის, კინოს, მუზეუმმა, კულტურის სამინისტრომ გადაწყვიტა ისეთი გამოფენა მოეწყოთ. მუზეუმის უკვდავთა ბაღში გაიხსნა ბრწყინვალე გორელიეფი, რომელიც სოფიკო ჭიაურელთან არის დაკავშირებული და ფიქრობ ძალიან კარგ ტრადიციას ჩაეყარა საფუძველი. ნებისმიერი დამთვალიერებელი მუზეუმში შემოსვლამდე მოხდება ამ ბაღში. და ამასთანავე სოფიკო ჭიაურელი არის პირველი ქალი, ვისი გორელიეფიც ამ მუზეუმში გაიხსნა და ფიქრობ რომ ეს ტრადიცია მომავალშიც გაგრძელდება. აქ შეკრებილ სტუმრებს სულ ცოტა ხნის წინ საშუალება ჰქონდათ ენახათ დოკუმენტური ფილმის სახელწოდებით სოფიკო და ენახათ ასევე ფოტოალბომი, რომელიც ფონდმა იავნანამ კულტურის სამინისტროსთან ერთად გამოსცა. მე შეგახსენებთ, რომ სოფიკო ჭიაურელი მოღვაწეობის მანძილზე განასახიერა 100-ზე მეტი თეატრალური და კინო როლი, მან დაუვიწყარი სახეები განასახიერა კინოსა თუ თეატრში და ის 2008 წელს გარდაიცვალა და მას მაყურებელმა სიცოცხლეშივე გაუხსნა მისი სახელობითი ვარსკვლავი, მისი მშობლიური თეატრის წინ, მარჯანიშვილის თეატრის წინ. დიდი მადლობა ლიზა, ლიზა ციკლაური საუბრობდა პირდაპირ ეთერში და მოავე ამით დასრულებულია პირველი არხი საინფორმაციო სამსახური ხვალ დილამდე გემშვიდობებათ ნახვამდის. სათელის სპონსორია Toyota Camry. იმგზავრე ნამდვილი კომფორტით.